პერიოდში? ეს მეორე შეკითხვა რა, რაც მაინტერესებს. აი, ერთიანი მაცხოვნებელი წმენა. ვიცი ჩვენ სხვადასხვა დენომინაციები იძახიან, რომ აი მხოლოდ იეჰოვას მოწმეები გადარჩებიან, არმაგედონში ჩვენ გადავრჩებით. არიან კატეგორიები, რომელიც მხოლოდ მართლმადიდებლები გადარჩებიან. აი, ჩემი კითხვა შემდგომარეობს, აი მაგალითად პროტესტანტებს რაც სწამთ, მართლმადიდებლებს რაც სწამთ, წამსი, ხო? წამსი აქვს ერთი და იგივე. მე რამდენად ვიცნობ ახლა პროტესტანტებს, რამაც მოძღვრებას, ერთი აქვს რა, ანუ სწამთ, რომ ქრისტე ღმერთია, სამების სწამთ, ეს აერთიანებს მართლმადიდებლობას და პროტესტანტებს. რაც გადამრჩენელია. აი, რაში არის გადარჩენა, ესე რომ ვთქვათ. აი, ეს მაინტერესებს, რა ეს ერთიანი მაცხოვნებელი წმენა. ეს ხო პროტესტანტებსაც სწამდა მართლმადიდებლებსაც. აი, დანარჩენი რაღაც განსხვავებები. იშლის ხერხს ცხონებაში? Так, აი, საინტერესო კითხვა. შენ როგორ უყურებ? მაგ კითხვას ბევრი ადამიანი სვამს. ბოლო-ბოლოს ადაა ჭეშმარიტება მართლმადიდებლებშია თუ პროტესტანტებშია, იაჰოველებშია, იაჰოვას მოწინეებში არის თუ ამას თქვი იაჰოველები და რაღაცას ეწინა და ამიტომ ამბობ იაჰოვას მოწინეებში. ნუ ბაპტისტებში თუ 50-ებში მე ვფიქრობ კითხვის არსი არასწორია თავში. კითხვის არსი არის იმაში, რომ აი, გახსოვს მდიდარი ჭაბუკი რომ იესოსთან. მოძღვრო რა უნდა გავაკეთო, კეთი რომ მოძღვრო რა უნდა გავაკეთო, საუკუნო სიცოცხლე დავიმკვიდრე. იესო რასწორება. დაიცავი მცნებები. ანუ ამას ყველაფერს ვაკეთებ იესოს უნება, მაგრამ იესოს რასწორება? ერთი გაკლიო, რა გაკლიო? გაყიდე ქონება, დაურიგე გარემოს მე მოდე გამოვყევი. ქონებაში იყო თუ რატომ უნდა გაიყიდო ის ქონება? ვისი ჩვენება უნდა იესოს? ნუ ამ ქონებაზე მატერიალურში დამოკიდებული იყო რაღაცით, გაკერპებული ყავდა ეს მოკლედ ეს თავის ქონება. ყველა დენომინაციას რაღაც აქვს გაკერპებული თავის ზოგს დოქტრინა, ზოგს თავისი წმენა, რომ მარტო ისა გადამჩენელი წმენა. იესო არ ამბობს, იესოს უცხო რამეს ამბობს. იესო რასაც ეუბნება ერთი რამე გაკლიო, გაყიდე, ყველაფერი რაც გაქვს. ეს არის ინჭაბუკის რაც ჭაბუკს ქონდა მიწებებული, დამოკიდებული რაზეც. ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ შეკითხვას, რომელიც წმენა არის გადამჩენელი მაცხოვნებელი, ესე იგი ჩვენც რაღაცა დამოკიდებულება გვაქვს ისეთი, რომ ვეძებთ ისეთ წმენას, რაც გადაგვარჩეს. ხვასი, ანუ დამოკიდებულებაა ჩვენ ესე. გარანტს ეძებთ. ხო, გარანტს ვეძებთ, ხო, ანუ ესე რომ. არა იესო უნება აი ეს ღრმად უწავდეთ კიდევ ამ ბავშვი ისტორიაში. ერთი რამ გააკლიაო, რათა დამშვიდდე, სრულყოფილებას მიაღწიო. სრულყოფილებას მიხვიდეო, მათ ესახალება შეეძინა. არა, სხვა თარგმანი გვეუბნება, აი ბერძნული თარგმანი გვეუბნება, მოსვენება იპოვო. ანუ კიდევ უფრო ღრმად რო ჩავიდეთ. იესო ეუბნება მოსვენებას, შვებას პოვეთ. ფაქტიურად იესო უნდა გეგესება შენ ებრაული ტრადიციიდან გამომდინარე რასიშს. მე გამომყევი, როცა იესო ეუბნება სათასასუბრელის პრინციპი რა? სათასასუბრელის პრინციპი არის 9 ნეტარება. ეს არის სული ღარიბი, სამართლიანია ეს ყველაფერი. პირველი კრიტერიუმი არის ის, რომ შენ უარყო ყველაფერი ის, რაც შენ დამოკიდებული. სული ღარიბი ამას ნიშნავს. ერთ-ერთი განმარტება არის, რომ სული ღარიბი არის ის შენ რაზეც დამოკიდებული ხარ და რაზეც ხარ, იმას უარყოფ და აღიარებ ერთ ღმერთს. პირველი მცნება ამას გვეუბნება, რომ მე ვარ უფალი. პირველი მცნება არის შეიცნო ვინ არის უფალი. ანუ მაცხოვნებელი წმენა შევთქვათ ესე გზა
მე ვფიქრობ ეს არის იესოს მოწაფეობა. ეს ჩემი ისა. ამიტომაც იესო ქრისტე უნდა რომ თუ ჩემი მოწაფე გინდა გახდე, შენი დამოკიდებულება უნდა ჩამოეყალიბე. იმიტომ რომ ძველ იუდაიზმში, ისრაელში მოწაფე არაფრით არ გასმოდებოდა მონისაგან. რაც მონას ჰქონდა უფლებები, ის ჰქონდა მოწაფეს. ანუ ერთ დონეზე განიხილებოდა ისინი. მოწაფე ასრულებდა ყველაფერს იმას, რასაც მასწავლებელი ეთქვა. თუ მონა ამას სიხარულით არ აკეთებდა, მოწაფეს სიხარულით არ აკეთებდა. ესაა განსხვავება მონობასა და მოწაფეებს შორის. ხები? ანუ იესო ქრისტე უნდა შენ ვერ გახდები ჩემთან სრულყოფილი მოწაფე, სანამ შენ რაღაცა გიშლის ხელს. და მას უშლიდა რა? სიმდიდრე, პასუხისმგებლობა, იმაზე ფიქრი, ამაზე ფიქრი, ამაზე. ანუ ასე რომ თქვა, ჩვენ რომელი რელიგია და რომელი მიმდინარეობა სწორი, მე ვფიქრობ არასწორი შეკითხვაა, ეს თავშილი არასწორია. პრინციპში მართლმადიდებლებს და კათოლიკებს და პროტესტანტებს აერთიანებს 10 ფაქტი სწავლებაში. შენ როგორც ესა სამება, ესა ნათლობა, ესა ზიარება, ესა ქორწინების საიდუმლოება, ეს მონანიება კიდევ არის რაღაცა და ახლა ამ წელს აღარ მახსენდება უცებ. ეს რა. არც ეგ გაძლევს გარანტიას, რომ შენ ხონებული ხარ. ამის ცოდნა. გარანტია არ გაქვს შენ უნდა გებით რასაც ვთქვი, გარანტია არის ერთადერთი ქრისტეს გზაც სიარული. ხო, მაგრამ ეს ქრისტეს გზაზე უყურე ხლა ერთ სახარებას კითხულობს ყველა. ხო. ერთ სახარებას კითხულობს, მაგრამ ზოგი იქით გაიქცა, ზოგი იქით გაიქცა. ყველა თავისი გულის თქმით იმაშობა, ვიღებები. ეხლა პავლე რასელს, პეტრე მოციქული რასელს პავლეზე. ძალიან საინტერესო რაღაცას წერს და ეს არის პრობლემა საერთოდ კაცობრიობის. მეორე პეტრეს მე-15 თავის მე-15 მოხდა. და ჩვენი უფლის სულძელობა ხსნად მიიჩნიეთ, როგორც ჩვენმა საყვარელმა ძმამ პავლემაც მოგწერეთ. მისთვის მინიჭებული სიბრძნით. ამის შესახებ ლაპარაკობს იგი ყველა წერილში, რომლებშიც ზოგი რამ ისე ძნელად გასაგებია, რომ უმეცალნი და არამყარნი სხვა წერილების მსგავსად საკუთარი თავის დასახუბავად ამახენჯება. ანუ რაც ნიშნავს? უმეცალნი წერია და არამყარნი. ანუ შენ თუ გინდა იყო ქრისტეში არ შეცდე, უნდა იყო მისი მოწაფე. მოწაფე სწავლობს, რათა ყარად იყო და ცოდნა გაიღნო. გარანტია არის იესოს მოწაფეობა. და იესოს მოწაფეობა ეს არის ის გზა, რომელიც მან დაგვიტოვა. მან არ და აგრემონი შემდეგ მე მინდა კარგად გამიგო. მიმდინარეობაში არაა გადარჩენა. არც მართლმადიდებლურ მიმდინარეობაშია გადარჩენა, არც იუდაიზმში, არც პროტესტანტებში, არც ადვენტისტებში, არც ბაპტისტებში. იმიტომ რომ ნაგავი ყველგან ნაგავია. არც ქრისტეს 12 მოციქულებში, როგორც აღმოჩნდა, იესო ქრისტეს მოწაფეებშიც არ ყოფილა გადარჩენა. იმიტომ რომ იუდამ თავი გაწია. გარანტია ეგ არაა. კრიტერიუმი არის ის მოწაფე, რომელიც ბოლომდე რჩება მასთან. დეტალი არიან ბოლომდე მომწვენიო, ვინაიდან ისინი გადარჩებიან. ანუ აქ არის ცოტა ღრმად უნდა შევხედოთ ამ საკითხს. მე ასე პროსახოს ზედაპირულ პასუხს გაზრდა, მაგრამ თუ გვექნებათ რომ მაშინ გავაკეთოთ უფრო სიღრმისეულად ეს თემა განვიხილოთ. მე ჩემს ვამბობ, ახლა მე არ ვამბობ, რომ ჩემი აზრი არის ეს იდეალური და ამომწურავი ჭეშმარიტი. ამას ცოტა სხვანაირი მომზადება უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთად მაცხოვნებელია წმენა ეს არის თვითონ ქრისტეს წმენა და ის წმენა რაც ქრისტემ გააკეთა ჩვენთვის. მოდი ასე ვთქვათ მაშინ. ისა შედარება რომ გავაკეთოთ მაშინდელი იუდაიზმში, აი ქრისტეს დროს, ხო, სხვადასხვა მიმდინარეობები იყო. ფარისევლები იყვნენ, სადუკევლები იყვნენ, ესეები იყვნენ და ასე შემდეგ, მაგრამ ქრისტესაც არ უთქია რომ კონკრეტულად აი რომელიღაცა აი არის სწორი. იესო ქრისტე თქვა მე ვარ გზა და ჭეშმარიტება. მან თავისკენ
რატო თქვა იესო ქრისტე მე ვარ გზა და ჭეშმარიტება? ხო, მაგრამ სანამ იესო მოვიდოდა ვიღაცას ხო უნდა ვიღაცის ფლობაში ხო უნდა ყოფილიყო მოძღვრება სწორი. მოძღვრება როგორც ესე თიც არის ესო ან ისაა სწორი, ან ისაა სწორი. უყურე რა იყო მომენტი. ძალიან ბევრს დამახინჯებულად ესმის ეს საკითხი და ეს ალბათ ისტორიულმა მოცემულობამ მოიტანა იმ დროინდელმა რომ მგონიათ რომ ებრაელებს წამდათ რომ ისინი მცნებებს რო იცოდნენ იმის გამო გადარჩებოდნენ. ასე არის. ძირითადად აი რაც მასებში გავცელებული ეს იყო ებრაელის გადარჩენის საკითხი აღდგენილი. გადარჩებოდა თუ არა ებრაელი. აბრაამის შვილი იყო და გადარჩენილი იყო. ეს პრობლემა მათში არ არსებობს. უმრავლესობაში. მათ კონდეთ და მათი მთავარი იყო რწმენა. ამიტომაც ამბობს პავლე რომ მართალი რწმენით პავლე ამას ძველი ახდინა იღებს. კი. ჯუიდან იღებს. ანუ მოსაზრებას. ანუ არასოდეს ქრისტიანებს დამახინჯებულად ეს მგონია რომ ებრაელები გადარჩენას იმით მისებების დაცვით ასულებდნენ და ეს ასე არის. ეს იყო ესეთი წარმოდგენა ჰქონდა ფარისეველთა შამაის სკოლას. ძალიან მცირე რაოდენობის ფარისეველთა დაჯგუფებას მიმდინარეობდა, რომელსაც ესე ესმოდა ეს საკითხი რომ ცნებების დაცვით და წინა დაცვით ჩვენ გარანტირებული ვართ გადაბარეთ წინებას ზატო ისურია ის რომ აბრაამის საფმაში შესულა და ფსო გადაჩენილია ეს მეტი არის ის ამის ჯულის საქმეები როცა ამას გავდენ ეს იგაც არასოდეს ეს ჯულის საქმეები ზოგიერთ වෙලාවට ათმისების დაცვა არა ჯულის საქმეები ჯულის საქმე არის ზუსტად ის რომ წინა დაცვათა საკითხი წარმართვა და ასურდა იმ რიტუალში რომ ჯულის საქმე ეს ბიბლიური ტერმინი არა ეს თალმუდისტური ტერმინია რომელსაც რაბინური ტერმინია ამას რაბინები იყენებენ აღასრულე შენ ჯულის საქმეს ნიშნავს იოცე შენ დღეს სამჯერ გააკეთე შენ ზდაკა გააკეთე შენ ისა ანუ რიტუალური მხარე ის რაც ამას უძახოდნენ თალმუდში ამას უძახოდნენ ჯულის საქმეს და ბახტომუცკილებს ამას ამით შესულებით შენ ვერაფერს ვერ მართავს და კიდევ ეს მომენტია რომ პეტრეს ამბობს რომ ვერ ზიდეს ჩვენმა მამებმა და ნუ დააკისრეს ის ვერ ზიდეს განაათმცნება ვერ ზიდეს არამედ ის წესები ვერ ზიდეს რაც აქ კიდე სამ ხალხმა და პავლეც იმასაც ამბობს იესოს ამბობს რომ აქ კიდე სხვას არც თქვენ ატარებთ ამ თვეში და სხვებს აკიდებთ ფარისეველებს ეუბნება იესოს მათეს 23 თავში უპაიუს ამას უყურე კიდევ რა მომენტია როცა ამობენ ზოგიერთი ქრისტიანები რომ ჯულით გამართლებას ცდილობდნენ ამ ხალხს ავიწყდება ესეთი ნაჭემი ლოგიკა ეს არის ესეთი მომენტი რომ აი მაგალითად ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობ და ამ ქვეყანაში დადექი ჩააბარე იმაზე სამძღოლო ხო საჭის მოწმობას მართლის მოწმობა ხო როდესაც შენ გადიხარ გზაზე შენ ხარ თუ არა მართვის წესების ქვეშ როცა გზაზე მიდიხარ იდეაში ხარ მაგრამ დაიცავ რატო უნდა დაიცავ შენ მართვის წესები იმიტომ რომ დაბკოლება არ შეუქმნა სხვასაც და შენ თავსაც ავარია არ მოგივიდეს რაღაცა სიცოცხლე არ იმას სიცოცხლე არ მოუსწოს სხვას და ასე მაგრამ ეს ნიშნავს იმას რომ შენ ამის ქვეშ ხარ ქვეშ რაც გულისხმობ მოყოლე როცა ამობენ რომ ჯულის ქვეშ ვარ სიტყვა არასდროს ესმის ჯულის ქვეშ აი მე რომ შეგეუნები აი ჯულის ქვეშ ვიქნა რას ნიშნავს